ოპონენტების და საერთაშორისო მოწოდებების მიუხედავად ბოლდროის ერთ-ერთი რეზონანსული კანო პროექტის განხილვა დასკვნით ფაზაშია. ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვანთა დაცვის პროექტი იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა მესამე მოსმენით მიიღო. ეს ნიშნავს, რომ მართველი გუნდის მიერ ინიცირებულ სადავო საკანონმდებლო ინიციატივას უკვე პლენარულ სხდომაზე გაიტანენ. საკომიტეტო მოსმენების მსგავსად ოპოზიცია არც მომდევნო განხილვებში ჩაერთვება. ქართული ოცნების მხრიდან ლგბტ და ფსევდოლიბერალური პროპაგანდისგან დაცვის მოტივით ინიცირებულ კანონ პროექტს წინა საარჩევნო პიარსულად მიიჩნევენ ოპონენტები, თუმცა ამ თემაზე ძირითადად ზოგადი განცხადებები დიფერკლებიან და კონკრეტიკას თავს არიდებენ. სადავო ინიციატივა ერთსქესიანი წყვილებისთვის გარკვეულ შეზღუდვებს, ასევე სქესის შეცვლის მიზნით დაგეგმილი სამედიცინო მანიპულაციების აკრძალვას და საგამართლებლო დაწესებულებებისთვის მთელ რიგ რეგულაციებს აწესებს. უცხოური გავლენის გამჭვირვალობის კანონის შემდეგ მითითებული კანონ პროექტი უკვე მეორე საკანონმდებლო ინიციატივაა, რომელსაც ბოლო პერიოდში დასავლეთის საკმაოდ მწვავე კრიტიკა და პროექტის უკან გაწვევის მოწოდება მოჰყვა. ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკანონმდებლო პაკეტის განხილვა საკომიტეტო ფორმატში დღეს დასრულდა. პაკეტს, რომელიც ერთ ძირითად და 19 მოქმედ კანონში შესატან ცვლილებებს აერთიანებს, იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა მხარი მესამე მოსმენით დაუჭირა. საკითხის განხილვამ ოპოზიციის გარეშე ჩაიარა, რადგან საპარლამენტო ოპოზიციის უდიდესი ნაწილი ამ დრომდე ბოიკოტის რეჟიმშია. პარლამენტის თავმჯდომარის შალვა პაპუაშვილის პროგნოზით ფსევდოლიბერალური ღირებულებების პროპაგანდის წინააღმდეგ ბრძოლას ოპოზიცია მომავალ კვირას ბოიკოტს პარლამენტის სხდომაზეც გამოუცხადებს და შემდეგ პრეზიდენტი სალომე ზურაბიშვილი ოპოზიციის რადიკალური ფრთის მითითებით საკანონმდებლო პაკეტს ვეტოს დაადებს. ნელო ნაციონალ მოძრაობა ვინც არიან, ყოველას იდეოლოგია არის LGBT პროპაგანდის წახალისება საქართველოში და რა თქმა უნდა, როდესაც მათ წახალისება უნდათ, ამის შემაკავებელ კანონს ხარს ვერ დაუჭერ. სალომ ზურაბიშვილი არის ამ გუნდის ნაწილი, ნაციონალ მოძრაობის გუნდის ნაწილი, ამიტომაც შეინარჩუნეს ის ამ თანამდებობაზე, რომ ვეტოები მათი კარნახით დაადოს კანონებს და საერთჯამში ხედავთ ახლა ის რომ კარგროს არაფერში არასოდეს. ჩვენ მოქმედებთ ჩვენი ქვეყნის კონსტიტუციის და ჩვენი ხალხის ნების შესაბამისად იმ ღირებულებებზე დაყრდნობით, რომელიც არის ევროპული ღირებულებები. შალვა პაპუაშვილის კრიტიკის ადრესატები საკანონმდებლო პაკეტს მხარს არ უჭერენ და საპარლამენტო განხილვებში ჩართვას არც ბოლო ეტაპზე გეგმავენ. ოპოზიცია ქვეყანაში LGBT თემის პროპაგანდის პრობლემას ვერ ხედავს და ქართულ ოცნებას წინა საარჩევნოდ სენსიტიური თემის პოლიტიკური მიზნებისთვის გამოყენებაში ადანაშაულებს. მათი შეფასებით საკანონმდებლო პაკეტი კონსტიტუციას ეწინააღმდეგება და ევროკავშირში გაწევრიანების პროცესს აფერხებს. გონია რომ წინასაარჩუნოდ ამით რაღაც ხულებს ჩაიწერს და მოახდენს მოსახლეობის ასე ვთქვათ გზნობებზე ზემოქმედებას და მანიპულირებას, ვერავითარი კანონი ქართულოსნებას ვერ უშველის. ეს არის ფაქტობრივად რუსული აი ესეთი მახინჯი იდეოლოგიის შემოყვანა საქართველოში და ეს ერთ-ერთი მსგავსი კანონი არის სწორედ ეს, რომელიც ეწინააღმდეგება საქართველოს კონსტიტუციას. მათ არც ბავშვების ინტერესები ადარდებდა, არც სხვა რამე და პოლიტიკურად იყენებენ ამას, იმიტომ რომ იქ იყო ცალკეული საკითხები, მაგალითად სკოლაში, ბაღში და სხვა სასწავლო დაწესებულებებში პროპაგანდის აკრძალვასთან დაკავშირებით. ჩვენ მათ შორის ხარს უჭერთ აი ამ ნაწილს ამ კანონმდებლობის, უბრალოდ არიძლევა საშუალებას ქართული ოცნება, რომ იმ რეალურად მნიშვნელოვან საკითხებს მიცეთ ხმა, რომელიც მართლა ბავშვებს იწევს პროპაგანდის გამო. პროექტის სხვადასხვა ფუნდამენტურად ამ უფლებებს გამოხატვის თავისუფლების ნაწილში, შოვის უფლებების ნაწილში და არ პასუხობს არანაირ რეალურ პრობლემას. აქინა გამნერე არ გონდა რომ ამ პროექტმა რამე შესაძლოა საერთოდ ამოქმედდეს და უბრალოდ ეს საარჩევნო პიარია. ჩვენ გვინდა ევროკავშირის წევრი გავხდეთ, მათ არ უნდათ რომ ევროკავშირის წევრი გავხდეთ, იმიტომ რომ იზოლაციაში მოაქციონ ქვეყანა. დანარჩენი ეს არის ის საკითხები, რაც ხალხს აღელვებს. ერთი რომელიმე ქართული ოცნების დეპუტატი გამოსულიყო და ერთქვა და პასუხისგებლობა აიღო იმ დემოგრაფიულ კატასტროფაზე, რა დღეს საქართველოში არის მაგალითად 20000-ით შემცირდა შობადობის მაჩვენებელი და არა იმ ცრუ დილემებზე, რომელსაც ყოველდღიურად თავს გვახვევენ. ფსევდოლიბერალური ღირებულებების პროპაგანდის მამნე ზეგავლენისგან არასრულწლოვანთა დაცვა არამხოლოდ კანონით, არამედ კონსტიტუციით უნდა იყოს გამყარებული და ქართული ოცნების ამ ინიციატივას საზოგადოების უდიდესი ნაწილი მხარს უჭერს. ასე პასუხობს მართველი გუნდი ოპონენტების კრიტიკას და პრობლემის მსოფლიო მასშტაბზე მიუთითებს. როგორც საპარლამენტო უმრავლესობაში აცხადებენ მართველი გუნდის მიზანი ქართული იდენტობის დაცვა, რასაც მათი თქმით ოპონენტები
ოპოზიციის რადიკალური ფრთაი წინააღმდეგება. ჩვენ ვიცავთ ჩვენს ეროვნულ და ტრადიციულ ღირებულებებსა და ფასეულობებს და ვებრჭვით მავნე პროპაგანდას. განსაკუთრებით ისეთ პროპაგანდას, რომელიც დამაზიანებელი შეიძლება იყოს არასრულწლოვანთა ფსიქიკაზე. ეს ადამიანები პირიქით ებრძვიან არასრულწლოვნებს ჩვენს ქვეყანაში, ებრძვიან ოჯახებს, ტრადიციებს და ირჩევენ პროპაგანდის მხარეს ყოფნას. ირგნენ პროპაგანდის მხარეს, ეს ძალიან გაუმარტივებს ჩვენს საზოგადოებას სამართლიანი და ობიექტური გადაწყვეტილების მიღებას 26 ოქტომბრის არჩევნებში. ისინი ბოიკოტში იმყოფებიან იქიდან გამომდინარე, რომ არ მოუწიოთ ღილაკზე თითის დაჭერა anti-LGBT კანონთან მიმართებაში. ვინაიდან თუ ისინი ამ კანონს მხარს არ დაუჭერენ, დაკარგავენ ძალიან ბევრ ამომრჩეველს, იმიტომ რომ ეს საქართველოს მოსახლეობის აბსოლუტური უმრავლესობის დაკვეთაა, რომ ჩვენ ეს კანონპროექტი მივიღოთ, ხოლო თუ ისინი მწვანე ღილაკს ხელს დააჭერენ, მაშინ ძალიან მაგრად ეჩხუბებიან და დატოქსავენ თავიანთი უცხოელი უფროსები. საპარლამენტო ოპოზიცია, რომელიც თავს არიდებს და გაურბის საკითხზე დისკუსიას, რომელიც უკავშირდება ოჯახური ღირებულებების და არასრულწლოვანთა ინტერესების დაცვას. ეს ფაქტია, ისინი გაურბიან იქიდან გამომდინარე, რომ როგორც ჩანს, მათ აქვთ დავალება, რომ მათ არ აქვთ უფლება ამ საკითხს დაუჭირონ მხარი. ჩვენი ამოცანა უზრუნველყოთ ოჯახურ ღირებულებათა კანონის რანგში განმტკიცება და უზრუნველყოთ არასრულწლოვანთა ინტერესების კიდევ უფრო მაღალი სტანდარტის დაცვა. პარლამენტი ოჯახური ღირებულებებისა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკანონმდებლო პაკეტს საბოლოოდ მომავალ სასესიო კვირას დაამტკიცებს და ხელმოსაწერად პრეზიდენტს გადაუგზავნის. სწორედ ამის შემდეგ გაირკვევა, სალომე ზურაბიშვილი გამოიყენებს თუ არა მის ექსკლუზიურ უფლებას ვეტოს, რომელიც მეათე მოწვევის პარლამენტში რიგით მეათე იქნება.